ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია უნდა ვუთხრათ მაყურებელს. ქალაქ ფოთში ავერსის კლინიკა უკვე ოფიციალურად გაიხსნა. ახალი ფილიალი აღჭურვილია საერთაშორისო სტანდარტის სამედიცინო აპარატურითა და დაკომპლექტებულია პროფესიონალებით. ავერსის კლინიკის ფოთის ფილიალში პაციენტებს შეუძლიათ ისარგებლონ ოჯახის ექიმის, ინფექციონისტის, რევმატოლოგის, ჰემატოლოგის, კარდიოლოგის, ენდოკრინოლოგის, გინეკოლოგის, უროლოგის, რადიოლოგისა და ლაბორატორიული მომსახურეობით. ავერსის კლინიკა გახლავთ წამყვანი მრავალპროფილური სამკურნალო დიაგნოსტიკური დაწესებულება კავკასიის რეგიონში, რომელმაც ფუნქციონირება 2007 წლიდან დაიწყო და მას შემდეგ წარმოადგენს მომხმარებლისთვის სანდო და გამოცდილ მხარდამჭერს ჯანმრთელობაზე ზრუნვის პროცესში. ავერსის კლინიკა საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა რეგიონში აერთიანებს კლინიკებისა და ლაბორატორიების ქსელს, ბირთვული მედიცინის რეაბილიტაციისა და ფიტნეს ცენტრებს, სადაც შესაძლებელია ყველა საჭირო სამედიცინო მომსახურების მიღება. ავერსის კლინიკის ფილიალები მდებარეობს თბილისში, გორში, მარნეულში, რუსთავში, თელავში, გურჯაანში, დმანისში, გარდაბანსა და ფოთში. საქართველოს მასშტაბით ავერსის კლინიკის ლაბორატორიას 30-ზე მეტი ფილიალი აქვს. ავერსის კლინიკის ლაბორატორიის ფილიალი აქ წარმოდგენილია უკვე რამოდენიმე წელია და მოთხოვნის ზრდის პარალელურად შევეცადეთ, რომ კიდე დაგვემატებინა სერვისები, შევიძინეთ ფართი, გავარემონტეთ და დღეს უკვე წარმოდგენილია უფრო გაფართოებული ლაბორატორიის გაცილებით მეტ საშუალებას გვაქვს საშუალება, რომ აქ ჩავატაროთ კვლევები, ნაწილი გაიგზავნება თბილისში. ადგილობრივ მოსახლეობას საშუალება ექნება ადგილზე მიიღოს მაღალკვალიფიციური სამედიცინო მომსახურება. ახალი ფილიალი აღჭურვილია უახლესი თაობის თანამედროვე აპარატურით, თანამედროვე ულტრასონოგრაფიის აპარატით, ლაბორატორია არის უახლესი თაობის ტექნიკით აღჭურვილი. მოხარული ვართ, რომ დღეს ფოთში ახალი კლინიკა, ავერსის კლინიკა გაიხსნა, რომელიც აღჭურვილია მაღალტექნოლოგიური აპარატურით და როგორც კლინიკა, ასევე ლაბორატორია დაკომპლექტებულია ძალიან მაღალი კვალიფიკაციის კადრებით, რომლებიც არიან როგორც ადგილობრივი, ასევე მოწვეული სხვადასხვა ქალაქებიდან. აქ მოსულ პაციენტებს დახვდებათ ძალიან სასიამოვნო გარემო, შეძლებენ ჩაიტარონ ლაბორატორიული კვლევები და მოემსახურონ საუკეთესო ექიმები.